ახერა დაჭკაო. მაგარია დო. წავედ. წავედით, დროა უკვე. ბიჭებო, ხო იცი თქვენთან ვარ. დიდი საქმეა და რო დაგვიჭირო, გიფიქრიათ რამ ხელს როგს მოგწევენ. გოცო, დაიმახსოვრე. ცოტას მოიპარავ, გაპატიურებენ. ბევრს მოიპარავ, გამეფებენ. ხო და ჩვენი მეფობის დროც მოსულა. წავედით. ადარიან თუ ამდენხანს წესით უკვე აქ უნდა იყო. მოვლენ ა საწავლი. მოვლენ ბიჭო, მაიცათ რა, ყველაფერი კარგად იქნება. ეი, ესენი არ არის ანტო? ბიჭო, მე მგონი ეგ არის თო, შავი მერსედესიო არა? უეჭველი ეგენი არის. ნახდი ეგენი არის, მოემზადეს. დავალ, მოემზადეს. ჩაიმალ, ჩაიმალ, ჯერ არ დაგვინდა. ზო, წავედით, წავედითო. შენა, მალე მივალთ? 10 წუთის ამბავია, მალე ვიქნები. სამბავე არ შექება. ჩაიჯვია. დახუშ, რა მოგივიდა თო? არაფერი თო, პატარა ნაკაწრია. ის ნაბოზარი არ გაგექცის. მოგარწყა იმ ნაბოზარმა. ვახჩები, ახ დაწო ბიჭო, დიდი ბაჭო. გაიგიდე იმ ნაბოზარს. იარა გიდაგ და დაარგანიზეშე ნაბოზაროში. შენი დედა მოდ. თავზე ხელები შემოიწვე და ახლოს მოიწიეშე ახვაროში. იარა გიდაგდეშე ბოზო. ჰა, არგანიზრე. არის როლო თორე შუბს გაუხვიდავ. კახუშ, ეს როლე საქმე ბოლომდე მიიყვანე, ამის ოხერი დედა სვატირე. მაგიარაში 7 წვია ეტევა. მეშვიდე აი ეს იყო. აი შენა პოზაროში. ბაჭო, შენ ფაქტი აიღე. ამას მე მივხედავ. ფაქტი აგერა, წავედით. ხუშ დაიჭერითო. არაფერი აგოცო. პატარა ნაკაწრია. ფაქტი დაიჭრიეთ. ფაქტი აი აქა. ეს დაბრიდეთო. არა რა ვიარაღი ჩავარდი თავში და გაიჭიშო. აჰა. კაი, ეგრე დატო. წავედით. დავაი მოხრია. შენ დაჭიქი სათესტო.